ეს არის ვენის ერთ-ერთი ულამაზესი ეკლესია და ნახეთ, თავზე არის, ეს არის სიახლე. აქვს გამოსახული უსასრულობის ნიშანი. გარდა ამისა არის უიდეალურესი ნამუშევარი. თუ დააკვირდებით. ძალიან საინტერესო არქიტექტურაა და აუცილებლად ღირს ნახვად ვენაში რომ მოხვდებით, არ გამოტოვოთ ეს სილამაზე. მდებარეობს უნივერსიტეტის შენობის უკან. ცოტა მოშორებით იქ არის, აი მდაბლა არის უნივერსიტეტის პირველი კორპუსი. აი ეგ. ეს არის უნივერსიტეტის პირველი კორპუსი და აი აქ